ვისაუბრებთ. Და ჩვენ პირველ სტუმარს მივესალმები ლევან მაჭავარიანი, ქართული ოცნების წევრი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ლევან, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. Მე აღნიშნე ფრაგმენტი პარლამენტის თავმჯდომარის წერილიდან. შარლო პაპუაშვილი დღეს გამოეხმაურა იმ აჟიოტაჟს, რაც ნაკრების წევრების მხრიდან მადლობის გადახდის შემდეგ ადღდა ერთგვარად სოციალურ ქსელში, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ეს არ ყოფილა პირველი შემთხვევა, როცა ლამის ყველა მოვლენა, ყველა განცხადება აპოლიტიკური პირებისა, პოლიტიკური დისკუსიის ველში ინაცვლებს ხოლმე თითოეული ნათქვამიც პოლიტიკურ განზომილებაში გადადის. აი ეს რა დასკვნების გამოტანის საშუალებას გაძლევთ? მოგესალმებით ნათია, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ცოტა ხანში დაიწყება ჩვენი რაგბის ნაკრების მატჩი ფიჯისთან და მინდა ვუსურო ბიჭებს წარმატება, რაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ისინი გაიმარჯვებენ. შალო პაპუაშვილის პოსტთან დაკავშირებით კი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ვეთანხმები ეს შეჯამებული ანალიზი მისი მხრიდან, რაც იქნა გაკეთებული. მოდი ცოტა უკანა პერიოდს დაუბრუნდეთ, როდესაც ჩვენ გამჭვირვალობის კანონ, ქართული კანონ პროექტი, ასე ვთქვათ, დაინიცირება მოვახდინეთ. ჯერ მაშინ როგორ დაიწყო ფეხბურთელებზე, რახან ვაკეთებთ ამ შემთხვევაში აქცენტს, ფეხბურთელებზე როგორი ბულინგი მიდიოდა, ხო, როგორი ბულინგის კამპანია. ვიღაცები ჩაითრიეს, ვიღაცები ვერ ჩაითრიეს. შეიძლება ვიღაცები მათ, ასე ვთქვათ, ოპოზიციონერების, ოპოზიციური სპექტრის აზრსაც იზიარებდნენ. ჩვენთვის ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველა წარმატებული სპორტსმენი, ფეხბურთელი იქნება თუ სხვა სპორტის წარმომადგენელი, ჩვენი გუნდისთვის ყველა თანასწორი არის და ყველას გულ შემატკივრობთ აბსოლუტურად, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. გუშინ ჩვენ რაც ვიხილეთ, ხო, ჩვენ ვიხილეთ ის, რომ კიდე ახალი ბულინგის კამპანია დაიწყეს, მაშინ როდესაც მადლიერება გამოხატეს ჩვენმა ფეხბურთელებმა. მადლიერება ეს არის ადამიანის მორალური სტანდარტის მაღალი განვითარების დონის შედეგი. რა თქმა უნდა, ჩვენმა ბიჭებმა ესეც გამოავლინეს და ვიხილეთ, ნუ უბინძურესი კამპანია, რომელიც ფაქტიურად წუთების განმავლობაში იქნა დაგეგმილი. ხა პოლიტიკური, რადიკალური პოლიტიკური პარტიების ლიდერშიპს იმისი ინტელექტი ეყოთ, რომ თვითონ ესე ირიბად ჩართულიყვნენ ამაში, თუმცა მათი აქტივი მთლიანად ჩართული იყო, ის ფსევდოლიბერალური მათი გულშემატკივრები და მათი მიმდევრების, რა თქმა უნდა, მთლიანად ჩართულები იყვნენ და ნუ საშინელი კამპანია ვიხილეთ და როგორი სიტყვებით ილანძღებოდნენ, ესეც ყველაფერი კარგად ვნახეთ. ეს მათი ლუსტრირების კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, შემთხვევა იყო, ხო? როდესაც სპორტი ჩვენ უნდა გვაერთიანებდეს და როდესაც ესეთი ტიპის საერთო წარმატება არის და ყველანი უნდა ვზეიმობდეთ, ხო, ისინი ყოფენ სპორტსმენებს, ასე ვთქვათ, იმ ჭრილში, რომ არიან სპორტსმენები, რომლებიც შეიძლება მათ დღის წესრიგში ჯდებოდნენ და მათ ნარატივს მიყვებოდნენ და იმათ აქებენ, ადიდებენ, და არიან სპორტსმენები, რომლებიც მათ დღის წესრიგში ვერ ჯდებიან და შესაბამისად იწყებენ მათ ლანძღვას. ცოტა კიდე უკანა პერიოდზეც რო გადავიდეთ, კარგად გვახსოვს მაგალითად ჩვენი სახელოვანი და საამაყო სპორტსმენის ლაშა ტალახაძეს, რომელიც სოფლიოში ყველა დროის ყველაზე ძლიერი ადამიანი არის, როგორი ტიპის კამპანია მოუწყეს, როგორ ლანძღეს, მიწასთან გაასწორეს. იგივე იყო ხვიჩა კვარაცხელიას შემთხვევაში. ბატონ, აი ამ გამოცდილებით ხა წირო გავიხედოთ, ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ არჩევნების მოახლოებასთან და პოლიტიკური ტემპერატურის აწყებასთან ერთად ასეთი შემთხვევები კიდევ უფრო გახშირდება? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოსალოდნელი არის, ესეთი ტიპის შემთხვევები რა თქმა უნდა გაგრძელდება. ეს ადამიანთა ჯგუფი, რომელიც თითქოს გვესაუბრება ჩვენ დასავლურ და ლიბერალურ ღირებულებებზე, რეალურად არიან ფაშისტები, იმიტომ რომ დასავლური ღირებულებები ხო ქრისტიანულ ღირებულებებს ეფუძნება, სადაც შემწყნარებლობა არის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება, ხო? ისინი ვერ იტანენ საწინააღმდეგო აზრს, ანუ თუ ვინმე რამეში არ ეთანხმება, ან თუ ვინმე მათ ნარატივში არ ჯდება, ისინი იწყებენ მათ ბულინგს, მათ ლანძღვას, მიწასთან გასწორებას და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უფრო გახშირდება, რაც კიდევ უფრო ეს ტემპერატურა აიწევს და რაც უფრო მიუახლოვდებით 26 ოქტომბერს. კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ საარჩევნო კონფიგურაციაზე და არჩევნებისთვის პოლიტიკურ მზადებაზე. ოპოზიციური პარტიების დიდი უმრავლესობა, როგორც ჩანს, ვერ ჩამოყალიბდა, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, როგორ იქნება მათი საოქტომბრო კონფიგურაცია. სავარაუდოდ შესაძლოა 8 ივლისი იყოს ის თარიღი, ან მომდევნო კვირის დასაწყისი, როცა შეიძლება ვიხილოთ გარკვეული კონტურები. როგორ ხედავთ ამ პროცესს ქართული ოცნება? ეს არის გაერთიანების მცდელობა თქვენს პოლიტიკურ ოპონენტებში თუ პირიქით ცალ-ცალკე პოზიციონირების მცდელობა? როგორ აღიქვამთ ამ პროცესს და რამდენად ანგარიშ გასაწევია ოცნებისთვის ოპოზიციის სტრატეგია?
Այս տրոգոր չամովակ էլի բեպտի, խոնու բիսենի ամուբերո ռայ յուլիս, անու յուլիսի շուարից խոյմիս տույսուպեց արմոգիտ գեն են թավի ենտ խետուաս թավի ենտ գեգմաս ու ինույստան էրտի անդեպա, պրոգնոզիր է բացոտար թուլի արի մոտի դավելու դո տիկինագան դինարիրով չեն կարգատու խետավտրով իսինի գադացխատ էլեպեպս սամցուխարով դույթոն վերիղ էպ է, խոր ադավալեպեպից մոտից մատի ուծխոյլի ուպրոսեպիզգան ես ադավալեպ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 
გავიგე, რიგმა ოპოზიციონერებმაც ვერ გაიგეს, რაღაცა რიგარეში არჩევნები, დროებითი მთავრობა, იქ ერთიან სიაზეც არის საუბარი. თქვენ ალბათ ასევე დააკვირდებოდით მაგალითად გადაჯგუფებების რაღაცა მცდელობებს, იგივე გიორგი კახარიას პარტიის მხრიდან გაშვებულ მესის ლელოსკენ. ეხა თუ ისინი დავალებებს უცხოეთიდან არიღებენ, მაშინ აი შეგნებული ადამიანი და ლოგიკურად მოაზროვნე ადამიანი გამოიტან შემდეგ დასკვნას, რომ რაშია საქმე, ხო? ეხა ჩვენ კარგად გვანძღავ, ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ ლანძღავდა ლელო, ანუ ბატონი გიორგი კახარია და ბატონი მამუკა ხაზარაძე წლების განმავლობაში როგორი სიტყვებით მოიხსენიებდნენ ერთმანეთს, ხო? ეხა მათი გაერთიანება როგორ უნდა იყოს იმის შედეგი, რომ ისინი რაღაცა შიდა გადაწყვეტილებებს იღებენ და მაგას ეფუძნება ეს ყველაფერი, ხო? რა დავალებასაც ისინი მიიღებენ როგორც დანარჩენი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები თავიანთი უცხოური უფროსებისგან, სამწუხაროდ ისინი ვალდებულები არიან, რომ ამ დავალებებს მიყვნენ და ეს დავალებები შეასრულონ. ახლა როგორ ჩანს თქვენი აზრით, მაინც ერთ გაერთიანება შეძლებენ ერთიან სიად, ანუ ერთ გაერთიანება შეძლებენ ისინი თუ რამდენიმე ცენტრის ჩამოყალიბებას? რა პირი უჩანს? ისე როგორ ახლა კონტურები რაც შეიმჩნევა, ხო, ალბათ უფრო რამოდენიმე ცენტრად შეესდებიან დაყოფას, ხო? ეხა იქ ნაციონალური მოძრაობა არის, სადაც ახალი თავმჯდომარე მოგვევლინება, იქიდან გამომდინარე, რომ ლევან ხაბეიშვილმა ვერ მოახერხა მიშა სააკაშვილის დახსნა, რასაც იგი პირდებოდა, იგი ჩაანაცვლეს. მანამდე გვახსოვს, რომ ფეისბუქით იყო ასე ვთქვათ ჩანაცვლებული ნიკა მელია ფაქტიურად. ეხა თინათინ ბოკუჩავამ არ ამგონია, რომ დიდი ამინდი შექმნას. აქეთ იქნება მეორე ცენტრი, ესე ბჭყალებში რომ ვთქვათ ახლები, რომლებიც რა თქმა უნდა ძველები არიან, იმიტომ რომ საუბარი არის ნიკანორ მელიაზე, რომელიც თავად გახლდათ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, ნიკა გვარამიაზე, რომელიც იკავებდა ძალიან მაღალ პოზიციებს ნაციონალური მოძრაობის დროს, იგი პროკურორი იყო, მოადგილე იყო, ისეთ ასე ვთქვათ სკანდალურ საქმეებში აქ მონაწილეობა მიღებული, რომ აქ წარსულს იგი ვერ ჩამოირეცხავს. შესაბამისად უფრო ეს ორი ცენტრი ამ ჩემი განმოსახედიდან უფრო ეს ორი ცენტრი ვლინდება რაღაცა ისეთ ცენტრებად, რის გარშემოც მოხდება რაღაცების შემოკრება, მაგრამ ყველასთვის ნათელი არის, ანუ საზოგადოებისთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ცხადია, ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, მნიშვნელობა არ აქვს, ახლებს დაიქმევენ, ძველებს დაიქმევენ, თუ რაღაცა კიდე ახალსახალს მოიფიქრებენ, ანუ საზოგადოებას შეცდომაში ვერ შეიყვანენ და ამითი ელექტორატს ისინი ვერ გაზრდიან. ეს არის გამორიცხული. ბატონ ლევან, რა შეეხება საარჩევნო კამპანიას და უშუალოდ არჩევნებს, როგორი საარჩევნო პროცესისთვის ემზადება ხელისუფლება? ოპოზიციის ერთი ნაწილი მაგალითად უკვე მტკიცებით ფორმაში ლაპარაკობს შემოდგომის დაძაბულობაზე, შესაძლო ძალადობრივ სცენარზე. კრიტიკული განცხადებებია ხელისუფლების მისამართით დასავლეთიდან და ამავდროულად არის დიდი მოლოდინი არჩევნების სამართლიანად ჩატარებას. როგორ ხედავს ამჟამინდელი სახელმწიფო ძალა, როგორც 26 ოქტომბრის არჩევნებს, ასევე არჩევნების შემდგომ დღეებს აი ამ ყოველფრის გათვალისწინებით? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდები ძალიან ბევრ პროვოკაციას იქიდან გამომდინარე, რომ მათი დღის წესრიგი მთლიანად რადიკალიზმზე არის დაფუძნებული, იმიტომ რომ იციან, რომ სამართლიანი არჩევნების პირობებში მათი შანსი ნულს უტოლდება, არ აქვს მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ხაზს ვამბობ, როგორ გადაჯგუფდებიან არჩევნების გარემო რომ იქნება უმაღლესი სტანდარტებით, ამას ჩვენ ვუზრუნველყოფთ, როგორც ყველა წინა არჩევნებში. მით უმეტეს ამ არჩევნების თქვენ კარგად მოიხსენებათ, რომ ამ არჩევნებში იქნება უკვე ელექტრონული ხმისმიცემის სისტემა გამოყენებული, რომელიც გამორიცხავს ყველა ტიპის სპეკულაციას და მას შემდეგ ხმების გადახდა უკვე გადათვლა ხელითაც მოხდება, იმისათვის რომ არანაირი სასპეკულაციო ჩვენ ოპოზიციას არ დაუტოვოთ, იმიტომ რომ უკვე თქვენ კარგად ატყობთ, როგორი ნარატივი მიდის, რომ ასე ვთქვათ ბრენდირებას უკეთებენ, რომ ეს არჩევნები გაყალდება, ასე შემდეგ. სხვა შორის არ შეიძლება არ აღნიშნო მაგალითად ისვედის ოტახნის წინ გაკეთებული განცხადება, რომელმაც უკვე ეჩქვეს და აყენა ფაქტიურად არჩევნების ლეგიტიმაცია. ეს ის ისვედი არის, რომელმაც 2020 წელს დაახლოებით 8%-იანი ცდომილება
დაგვიწერა რომ იქ არჩევნების მერე საპროტესტო მუხტი აეციათ, ეს ის ისფედი არის რომელიც პირდაპირ პასუხისგებელი არის პარალელური დათვლის ხმებზე და რომელმაც უნდა დადოს ის შედეგი, რომელიც შედეგი საბოლოო ჯამში ყველაზე მიახლოებული უნდა იყოს ცესკოსთან და ახლობი თვენახევრის განმავლობაში მათ კონდათ გაყალბებული შედეგი დადებული და საბოლოო ჯამში უკვე მოუწიათ აღიარება, რომ უკაცრავად გავაყალბეთო ეხა ვერთქვეს, მაგრამ უკაცრავად შეცდომა ჰქონდა დაშვებულიო და სამწუხაროდ ჩვენ დასავლელების და არც ჩვენი პარტნიორი ელჩების, ასე ვთქვათ, კრიტიკული განცხადებები ისვედის მიმართ არ მოგვისმენია და სწორედ ესე იგი ინსვედი იწყებს ამ კამპანიას, რაც ეხა გრძელდება და ალბათ ამაზეც დამისვა თქვენ შეკითხვას უკვე უცხოეთიდან როგორ გრძელდება, რომ ეს არჩევნები შეიძლება იყოს, ანუ ამასაც კადრულობენ, რომ ისვედს აწყებინებენ ამ ნარატივის, ასე ვთქვათ, დანერგვას. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით რთულ პროცესებს, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვევ, რომ მათი დღის წესრიგი მთლიანად აგებული არის, როგორც წინა თვეებში ვიხილეთ, მომდენო თვეებშიც იგივე იქნება რადიკალურ პროცესებზე. მათი ციან რომ არჩევნებში მათ არანაირი შანსი არ გააჩნიათ, რომ დაამარცხონ ქართული ოცნება. და შესაბამისად ბევრი პროვოკაცია იქნება და ხა თქვენ ახსენეთ, რომ იქ არჩევნების დღესაც ხო სხვა შორის, მე მგონი ბატონი ხაბეიშვილის განცხადება იყო, რომ რაღაცა ხაბეიშვილის განცხადება იყო. ეს კადიროველების შემოყვანასაც. მე მგონი მაგათ ერევათ ჩვენი დრო თავის დროსთან მიმართებაში, ხო? ესე იგი ზონდერ ჯგუფებით რო ყავდა დაკომპლექტებული ჯგუფები, რომლებსაც არამარტო არჩევნების დღეს იყენებდნენ და არამარტო არჩევნების წინა პერიოდში, არამედ მთელი წლის განმავლობაში, მე მგონი თავის დროზე ლაპარაკობენ ისინი ამ შემთხვევაში. ეს ჩვენი სტილი არასდროს არ ყოფილა, მოსახლეობა დაგვეთახმება და არც არასდროს არ იქნება. ანუ ჩვენ ეგეთი რაღაცები არ გვჭირდება, ჩვენთვის უბრალოდ თავი არის, რომ ის ხმები, რა ხმებსაც ჩვენ ავიღებთ, ეს ხმები იყოს დაცული, ეს ხმები იყოს გარანტირებული, რა თქმა უნდა, იქნება უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებლები, ვისაც ჩვენ თვითონ ვეპატიჟებით, რომ გამოუშვით, რაც შეიძლება მეტი დამკვირვებლები, იმისათვის, რომ ეს ნარატივი, რაც უკვე დაწყებული არის, თქვა იქ რაღაც არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, სასპეკულაციო არის. და ელით, რომ ეს ადამიანკვირვებლო მისიები სრულად ჩამოვლენ ესეთი მასშტაბური შემადგენლობით? რა თქმა უნდა და ეგ ჩვენი, ესე ვთქვათ, მოთხოვნა არის, რომ რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი იყოს ჩამოსული საქართველოში, რომ დააკვირდეს საარჩევნო პროცესები. კი ბატონო, კიდევ ერთ თემას მინდა შევეხოთ. მეორე დღეა დაწყებულია გენერალური პროკურორის პოზიციაზე კანდიდატების შესარჩევად საპროკურორო საბჭოს სხდომა მიმდინარეობს. ოპოზიცია ამ პროცესის მიმართ ნდობით ნამდვილად არ გამოირჩევა და როგორ წესი, როცა ასეთი უნდობლობა აქვთ ხოლმე პოლიტიკურ ოპონენტებს, ეს პოზიციები მერე როგორ წესი აისახება ახმებზე მათ შორის დასავლეთში. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ პროცესის შედეგს და ხომ არ შეიძლება ეს იქცეს მორიგი კრიტიკული ტალღის საბაბად? თქვენთან მაქვს შეკითხვა, რომ აი 12 წლის განმავლობაში რომელ პოზიციაზე წარდგენილი კანდიდატის მიმართ გამოუცხადებია ოპოზიციას ნდობა და არ ყოფილა ზუსტად იგივე პროცესები, რაც ახლა მიმდინარეობს ამ პროკურორების არჩევის თემის გარშემო. ზუსტად ამ გამოცდილებიდან გამომდინარე ეს ინტერესი. ხო, ნუ ეს ხა ჩვენ შეგუებულები ვარ და ჩვენთვის პირიქით სურპრიზი ის იქნებოდა, დობა რომ გამოეცხადებინათ, ხო? იგივე ცესკოს შემთხვევა გავიხსენოთ, იგივე სახალხო დამცველის შემთხვევა გავიხსენოთ. აბსოლუტურად ყველაფერში ისინი ცდილობენ დესტრუქციის შემოტანას და ხალხში ნიჰილიზმის გაჩენას. ეს ყველაფერი მიმდინარეობს ძალიან გამჭვირვალედ. საპროკურორო საბჭო შეარჩევს კანდიდატებს, მიმდინარეობს კანდიდატების შერჩევა, ეს არის საჯარო პროცესი, შემდეგ ივლისში იქნება რიგარეშე სესია, სადაც გადმოიგზავნება წარედგინება უკვე პარლამენტს ეს კანდიდატი და უკვე შესაბამისად პარლამენტი დაამტკიცებს ან არ დაამტკიცებს, მაგას უკვე ვიხილავთ ჩვენ ივლისის თვეში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღეს ქრონიკის კითხვის პირდაპირ ეთერში ლევან მაჭავარიანი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე, პასუხობდა ჩვენ.